უკაცრავად. თქვენ იცოდით, რომ ნიკოლას კეიჯს 31 წლით ახალგაზრდა მეორე ნახევარი ყავს? და ამ ბავშვს უკაცრავად, მაგრამ ანუ ეს ხომ ბავშვი არის? რას ნიშნავს ამ კაცის საქციელი? ანუ ჩემი აზრით რა უმსგავსობა არის? ჩემი აზრით, ანუ ცოტა ზრდილობიანად უნდა დაბერდე. მითხარით, რომ ერთადერთი ადამიანი არა ვარ, ვისაც ბრედლი კუპერის ატანა არ აქვს. საერთოდ არ მესიმპატიურება. ადამიანად არ ვიცი, ადამიანად მე მგონი შეიძლება არ არის ცუდი ადამიანი, მაგრამ ფიზიკურად საერთოდ არ მომწონს. და არ ვიცი რატომ მოწონთ ადამიანებს, ქალებს განსაკუთრებით ძალიან ფიზიკურად. და ჩიჩიჰათიძე ხო ვგიჟდები, ისე ძალიან მომწონს, ქალღმერთი არის და რას ნიშნავს 20 წლით უფროს ადამიანთან? ნერვები მეშლება. მაგრამ კაი, 20 წელი კიდე კაი. ახლა ამის მერე ნახეთ. 35 წლით ახალგაზრდა ბავშვის სახიანი. ჩემი აზრით ცოტა პატივსაცემაც და იმაც უნდა დაჭკნე და დაბერდე ადამიანი. რას ნიშნავს ეს, რა საქციელია ბატონო მელ გიბსონ?.